ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა სანდრა ელისაბედ რულოვსმა მორიგი წინა საარჩევნო შეხვედრა კარდაკარის ფარგლებში სოფელ ჭაქვინში გამართა, სადაც კანდიდატმა შეკრებილ მოსახლეობას ის ძირითადი გეგმები გააცნო, რომელსაც არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში განახორციელებს. გადასახადების შემცირება, პენსიის 50 ლარით გაზრდა, გზების რეაბილიტაცია, სუსისა და ფინანსური პოლიციის გაუქმება. Ეს იმ დაპირებების მცირე ნაწილია, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ამომრჩევლს პირდება. მაჟორიტარობის კანდიდატ სოფლის მცხოვრებლებმა ის ძირითადი პრობლემები გააცნეს, რაც დღეს მათ სოფელში არსებობს. კაი, ეს სანდრა მიყვარს, ნამდვილად ყოფილიყოს, კაი იმით გამარჯვებულად. პრობლემების მეტი რა არის ჩვენთან? სახლში მყავს რძალი, მყავს შვილი, მყავს ესენი განათლებულები არიან, დიპლომები ისე უდეს, სამსახური არ არის, არაფერი არ აქვს, წავალობთ, ბავშვები თავაც ავამყოფები მყავს და რა ვიცი, ძალიან ცუდ პრობლემები გვაქვს. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარობის კანდიდატის ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან სანდრა ელისაბედ რულოვსის და ადგილობრივი ლიდერების მოსახლეობასთან წინასაარჩევნო შეხვედრები გრძელდება.